ეს არის მესამე აქცია პროკურატურაში, გარდა ამისა, რეგიონებში, სადაც ჩვენ გვიწევს ჩასვლა და იქ არის პროკურატურის სამსახური, მოდიან ადგილზე და აბარებენ პროკურორებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა დღევანდელი დღისთვის ბატონ პროკურორს, მან თვითონაც გაიღო სისხლი და სწორედ მათი ინიციატივით დღეს გაფორმდა ოფიციალურად მეგობრობის მემორანდუმი და ამ მემორანდუმის ფარგლებში პროკურატურა, საქართველოს პროკურატურა თავისი რეგიონების სამსახურებთან ერთად 4 თვეში ერთხელ გაიღებს სისხლს ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად.